ორგანიზაცია დმანისელები გილოცავს დამდეგ შობა ახალ წელს, ისურვებთ, რომ 2018 წელი ყოფილიყო საუკეთესო წელი თქვენს ცხოვრებაში. რამოდენიმე საათში ჩვენს ოჯახებში შემოავიჯდება სწავლის წელი. ეს წელი ასოცირდება ერთგულებასთან. ერთგული ადამიანები არ მოგაკვირდით, შემოგეთილო ხალხო. ამ წელს მოეტანეს თქვენთვის ულემი სიკეთე, ჯანმრთელობა და ბედნიერება. 2018 წელი ყოფილიყოს დმანისისა და დმანისელებისათვის თანადგომის, ერთგულების, სხვავისა და ბარაქის მოეტანი წელი. უსურვებთ ჩვენ ორგანიზაციას უფრო მეტი ადამიანისთვის მოეტანოს ბედნიერება. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, ისურვებთ მეტ განათლებას, სულიერ სიმშვიდესა და ჰარმონიას თქვენს ოჯახებში. მიხარია, რომ მაქვს შანსი მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, ერთობითა და თანადგომით მივაღწიოთ მწვერვალებს. ახალი წელი ახალი სურვილებისა და გეგმების შესრულების წელი ყოფილიყოს. თითოეული თქვენი ბიზნესთვის სწორედ ამ წელს მიგიღწიოთ. გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და დაესწარეთ ბრავალს. მე ახლა ტექსტი ვახელში რომელიც უნდა წავიკითხო, მაგრამ მაგას არ წავიკითხავ და თხოვნა მექნება. თუ ორი გაქვთ, ერთი გაეც, თუ ერთი გაქვთ, შუაზე გავყავით და უბისგან დათმოცილი იქნება.